წარმოგიდგენთ ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. ქართულმა ოცნებამ რამდენიმე დღის წინ მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. ამჯერად მართველმა პარტიამ ცნობად სახეებს შორის ბიზნესმენებიც დაასახელა. Ამ ბიზნესმენთა ნაწილი დღესაც პარლამენტის წევრია. რამდენიმეს კი აქამდე პოლიტიკასთან შეხება არ ჰქონია. Ჩვენ ქართული ოცნების კანდიდატია ანტონო ბოლაშვილი. Antonio Bulashvili businessmania, Aris Jamshi, Otsi Company's director. Food company she flops sealers, Machoris Masakutmis, pharmaceutical Sakoni, Sabitumo Company, Global Parmi, Orietas Tramaditris, Financial Angarish Kebistan Ahmad, Companies Shemosavali, Samotim Telly, Shwidimietedi Millioni Dollaria, Mrs. Mindamogabaki, Sametim Telly, Eximietedi Millioni Larigo, Companies Active, Samuza Tramet Million Laradari Shepasebuli. Ozurget, Slanchkotisa, the Chokatauris Archon, Oxitan Mugitan, Wassel Chigogizes. Vasil Chigogidze, Orietas Ot, Orietas Rvatslepshi, Mekse Mozovis Parliamentis Evri igo. Amjamad Vasil Chigogidze, Sakhelze Ramdenimi Ateuli Kompaniis Tzilebi iritsxeba. Mat shorisaa 25%-iani Tzili Kavkasiis Saertashorso Universitetshi. Amasan Chigogidze aris ŠPS Chigos, ŠPS Vite Shopis direktori, asiv aris ŠPS Gubazeuli, 2018-is direktori. Kochainukidze, Sakartvelos Mechme Mozovis Parlamentis Tsevria da shesadzula Miate Mozovis Parlamentis Tsevrits gaxdes. Enukidze politikashi tsaslomde Iber Company Holdingis prezidenti iqo. Deputati dghemde rcheba Holdingis tsilebis mesakutret. Kompaniis 2018 tsilis konsolidirebuli auditoruli angarishis tanakhmat. Iber Companiis shemosavali 57.5 millioni lari iqo, kholo misi tsminda mogeba 2.5 million lars sheadgenda. Ზესტაფონის, ბაღდათის, თერჯოლისა და ტყიბულის საარჩევნო ოლქში ქართული ოცნების კანდიდატია ბეჟან ძაქაძე. Bejan Zakadze, სამშენებლო კომპანია Georgian Development Group-ის დამფუძნებელი და 50%-იანი წილის მფლობელია. Ფინანსური ანგარიშგების თანახმად კომპანიამ 2018 წლის განმავლობაში 5.7 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო, ხოლო კომპანიის წმინდა მოგება ამავე წელს 914.000 ლარი იყო. Აღსანიშნავია, რომ Bejan Zakadzes 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე Salome Zurabishvilis სასარგებლოდ 60.000 ლარი აქვს შეწირული. Ხაშურისა და ქარელის მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში ქართული ოცნების კანდიდატია ზაზა დუგლაძე. ზაა დუგლაძე ŠPS დუგლაძეების ღვინის კომპანიის თანადამფუძნებელია. კომპანია ღვინისა და სპირტის ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელი და ქართული Forbes-ის შეფასებით ტოპ 10-ში შედის. Კერძოდ კომპანიის შემოსავალი 2018 წლის ანგარიშგების თანახმად 25.7 მილიონი ლარი, წმინდა მოგება კი 3.2 მილიონი ლარი იყო. Ზაალ დუგლაძეს კომპანიაში 23%-იანი წილი ეკუთვნის. კომპანიაში დუგლაძეების ბიზნეს პარტნიორი ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის ძმა ალექსანდრე ივანიშვილიცა. მას კომპანიის 23%-იანი წილი ეკუთვნის. ზაალ დუგლაძეს ქართული ოცნებისთვის ჯამში 115.000 ლარი აქვს შეწირული. დონაციები მან 2016, 17, 19 და 2020 წლებში განახორციელა. მივესალმოთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს.